უარი ქართულ ოცნებას გორის გამგეობა უარს ამბობს 15 ივლისს კოალიციის მიერ დაგეგმილი აქციისთვის ცენტრალური მოედანი გამოყოს. ადმინისტრაციული შენობის წინ მოედანი ქალაქის საკომუნიკაციო და სატრანსპორტო კვანძია, რის გამოც მისი პარალიზება მიზანშეუწონელია. ასეთია პასუხი, რომელიც ქართულმა ოცნებამ გორის მუნიციპალიტეტისგან დღეს მიიღო. გამგეობა აქციის ორგანიზატორებს ალტერნატივად ცხინვალის გზატკეცილზე მდებარე საფეხბურთო სტადიონ ქართლის ტერიტორიას თავაზობს. ქართული ოცნების გორის ოფისის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ალტერნატიული ადგილი მსგავსი შეკრებისთვის არაპრაქტიკულია. კოალიციის ადგილობრივი ორგანიზაცია ქალაქის მუნიციპალიტეტს ახალი წერილით მიმართავს და აქციის ჩასატარებლად ამჯერად კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიის გამოყოფას ითხოვს. შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების აქცია გორში 15 ივლისს 19 საათზეა დაგეგმილი. უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყველა ქალაქის გამგეობა იმ ადგილზე, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ ხოლმე პირველ რიგში, უარს გვეუბნება, ესე მოხდა ეხლა. ჩვენ მოთხოვნილი ჰქონდა ცენტრალური მოედანი, რომელზედაც უარი გვითხრეს იმ მოტივით, რომ გადაიკეტება ცენტრალური გზა ქალაქ გორში, თუმცა ცენტრალური გზა მშვენივრად გადაიკეტა 6 მაისს, როდესაც იქ ჩატარდა სამხედრო აღლუმი, მანამდე პოლიციის აღლუმი უკაცრავად, მანამდე როგორც ჩანს მომზადება ხდებოდა ამ აღლუმის და ამის გამოც იყო გადაკეტილი. ჩვენ უარი გვითხრეს, ჩვენ ამას მიჩვეულები ვართ, არ გაგკვირვებია, შემოგთავაზეს ალტერნატიული ადგილი, რომელიც ჩვენ არ მოგწონს, სამაგიეროდ ჩვენ შევთავაზეთ სხვა ადგილი. ამასთან დაკავშირებით ველოდებით პასუხს, ალბათ სამი დღის ვადაში იქნება პასუხი. ერთი რამე კი ნამდვილად მოხდება, რომ 15-ში 7 საათზე აქცია ჩატარდება გორში.